შოკოს მოეწონა პიტა ჰაი. მე ხო ვერაფრით ვერ ვთქვი. რას გავს გემოთი? ხო და ამან თქვა მაშინ ვე. კივის. კივის კონსისტენციით და ნახ ესა ნაკლებად თქვილ ანანასო. ეგენი რო შეერთო მაგის გემოა და ზუსტად მართლა მაგის გემოა. ესეგი ერთი ნახევარი მე შევჭამ მე ერთი ევას დავიტოვე. სადაც აღარა. მოშინდელი კოტლეტი არის ამიტომ საძილს არ ვაკეთებ. ციცოცხლე. თუ კარტოფილი გვაქვს, შეგვიძლია კარტოფილი ხახვი და აუ ზანგემრიელია, კი გვა კარტოფილი. ოკეი. სოკო. Blender. Blender. Blender.
ამაზეც წამოედო გასე. Там диди сами я говорю, твоя за сам нахер. Thank you.
ასემ. Сада паприка. Сада ес катмис супис. Ուբրոնդ մոխաշուրի խորդ։ Սանդան։ Thank you.
სადილი მაკარონი 3 გრამი პარმეზანი ფილე უზამაზარი კიტრი ცოტა ყველის სოუსი ხორცი მიყვარს ყველა და ყველანაირი და ასევე მაკარონი. ასევე ყველი. აქე ყველაფერია. დაუჯეროთ. ეს გოგო რაღაცა გაყოთ. ნუთელიან პურებს ჭამს. მილქიან ნუთელიანს მიკლებს. არ დაუჯერად დეფიციტი არ გაიგოთ რა არის არ დაიკოლოთ გამრიელად ახმოვანებს ზოგიერთ უცოდინრობაში გაჯიუტებულს მარტო სანამ მასეთებს არ შეჭირათ მე ვიკლებ არ ვიკლებ არაფერს წონის გარდა